მოგესალმებით, ეს არის გადაცემა ექიმი გულჩევს, რომელიც სამხრეთის კარიბჭის ეთერში ისევ დღეს ხუთშაბათს ბრუნდება ექიმის წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ დაავადებაზე, რომელიც უხსოვარი დროიდან ვრცელდება და დღესაც მთელს მსოფლიოში ძალიან აქტუალურია. ეს არის ტუბერკულოზი. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მონაცემებით ყოველწლიურად მსოფლიოში 8 მილიონზე მეტი ადამიანი ავადდება ტუბერკულოზით, მათგან კი 2 მილიონზე მეტი იღუპება, აქედან 100,000-ზე მეტი ბავშვი. რა დაავადება, როგორ ვრცელდება და ვინ არიან ამ დაავადების რისკ ჯგუფებში? ჩვენ ახალციხის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის ექიმი ქეთევან ჯინჭველაძე გვესაუბრება და თქვენთვის საინტერესო კითხვებსაც სწორედ ქალბატონი ქეთევანი გასცემს პასუხებს. მოგესალმებით ქალბატონო ქეთევან, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. მოგესალმებით. თავდაპირველად რომ დავიწყოთ, რა არის ტუბერკულოზი და რამდენად საშიშია იგი ადამიანის ჯანმრთელობისათვის? ტუბერკულიოზი რომ სერიოზული დაავადება და ადამიანის ჯანმრთელობას დიდ ზიანს აყენებს, ეს უხსოვარი დროიდან არის ცნობილი და საკვირველია ის, რომ ამდენი წლების და საუკუნეების და ეპოქების მიღმა ტუბერკულიოზი არ კარკავს თავის აქტუალურობას და ახალ-ახალი ძალით ფორმით იჩენს თავს. ტუბერკულიოზი არის მწვავე ინფექციური, ქრონიკული. მაპატიეთ, ტუბერკულიოზი არის ქრონიკული ინფექციური დაავადება, რომელსაც იწევს ტუბერკულიოზის მიკობაქტერია, ეგრეთ წოდებული კოხის ჩხირი. ეს სახელი შეერქვა აღმომჩენის გვარიდან. ამცეთმა მეცნიერმა კოხმა პირველად აღმოაჩინა ეს ბაქტერია, ვერაგი ბაქტერია და შეისწავლა. ამ მოშენასთან იყო დაკავშირებული ის პირველი დიდი მარცხები ტუბერკულიოზისა, რომელიც განიცადა კაცობრიობასთან ბრძოლაში. როგორ ვრცელდება ეს კოხის ჩხირები, როგორ გადადის ადამიანიდან ადამიანზე? ტუბერკულიოზი არის ჰაერწვეთოვანი ინფექცია და მხოლოდ ჰაერის საშუალებით ვრცელდება და გადადის ადამიანიდან ადამიანზე. უფრო სწორედ დაავადებული, ღია ფორმით დაავადებული ადამიანიდან ჯანმრთელ ადამიანზე. ტუბერკულიოზის სხვადასხვა ფორმა არსებობს. თვითონ ამ მიკობაქტერიას ძალიან მოსწონს და უყვარს ადამიანის ფილტვი და ამიტომ ერთად ფილტვზე არის ამიტომ მისი სამიზნე ორგანო ძირითადად არის ფილტვი და უშირესად აზიანებს ამ ორგანოს, მაგრამ ცნობილია აგრეთვე სხვა ორგანოების ტუბერკულიოზიც, მაგალითად ცენტრალური ნერვული სისტემის ტუბერკულიოზი, ასევე ტუბერკულიოზური მენინგიტი გაგონილი გექნებათ. შეიძლება დააზიანოს სახსრები, ძვლები, სასქესო, საშერდე სისტემა. ტუბერკულიოზმა იმის მიხედვით თუ სად მოიგალათებს ეს ბაქტერია და სად ყოფს გავრცელებას, მაგრამ როგორც თავში ვთქვით, მას მოსწონს ფილტვი, უპირატესად აჯდება მას და აზიანებს. ვიდრე ჩვენ ფილტვზე, ფილტვის ტუბერკულოზი უფრო დეტალურად ვისაუბრებთ და მის სიმპტომზე, თქვენ ახსენეთ ტუბერკულოზური მენინგიტი. ეს უფრო კონკრეტულად ამ შემთხვევაში რომელი ორგანოებია სამიზნე ტუბერკულოზისა და რამდენად იშვიათია ტუბერკულოზური მენინგიტი? საკმაოდ იშვიათად გვხვდება გარემოში, გაცილებით იშვიათად ვიდრე ფილტვის ტუბერკულოზი, მაგრამ გალეთეთ, მაგრამ არის ამ დაავადების შემთხვევები განკურნებადია საბედნიეროდ, თუმცა გვიან მიმართვის შემთხვევაში და რაღაცა განსაკუთრებულად სუსტი იმუნური სისტემის მქონე ადამიანებში შეიძლება ტრაგიკულად დამთავრდეს. გასაგებია. და რა შეეხება ძირითადად ყველაზე ხშირად და გავრცელებულ ფილტვის ტუბერკულოზს, ძირითადად რა სიმპტომებით ხასიათდება? როგორ უნდა მივხვდეთ, რომ ტუბერკულოზი გვაქვს, იმიტომ რომ ძალიან გავს გაციების სიმპტომებს, იგივე თუნდაც ფილტვების ანთებას, და როგორ უნდა განვასხვაოთ ჩვენ ტუბერკულოზის ნიშნები აი ამ ნიშნებისგან, ვირუსის განტონდა? ახლა ზამთარია და ნებისმიერ ჩვენთაგან შეიძლება რამოდენიმეჯერ შეხვდეს რაღაცა გაციებით დაავადებები, ხვალით ტემპერატურით მიმდინარე და შეიძლება აი ამ გადაცემის შემდეგ ეჭვი გაუჩნდეს რაღაცას, რომ ხომ არ აქვს ტუბერკულიოზი. ტუბერკულიოზს აქვს ძალიან დამახასიათებელი სპეციფიური ნიშანთვისებები, რომელიც გამოარჩევს ჩვეულებრივი ბანალური გაციებისაგან მას და ადვილად მისახვედრია თუ კი ვიცით ის სიმპტომები, რომელიც მას ახასიათებს. ეგ ხვალა, რომელიც გრძელდება ორ კვირაზე, მეთხანს
მიუხედავად იმისა, რომ მკურნალობს ავადმყოფი, როგორც ფილტვების ანთებას, მაგრამ უშედეგოდ. ანუ მკურნალობს ავადმყოფი, ფილტვების ანთებას, თუ ბრონქის არ იცი რას და ეს არის უშედეგო და გრძელდება, ეს უკვე არის ეჭვის საბაბი იმისთვის, რომ გამოკვლევა ჩატარებული იქნას ამ დაავადებას. ტემპერატურა თუ არის ამ შემთხვევაში, რომ როგორ უნდა, აი, რა დროს უნდა შევწყვიტოთ უკვე ასე ვთქვათ სახლში თვითმკურნალობა და მივმართოთ ექიმს? აი, გითხარით, რომ განხანგრძლივებული ხვრელის შემთხვევაში ტემპერატურა მატულობს საღამოს საათებში 38 გრადუსამდე. ამ დროს არ იცის ძალიან მაღალი ტემპერატურები ტუბერკულიოზმა. ხველა სპეციფიურია და აი, უნდა მივაქციოთ ყურადღებას, რამდენად პროდუქტიულია ნახველი თუ ხვინახველი თითის ხველა ტუბერკულიოზმა. გარდა ამისა, წონაში კლებენ პაციენტები, აქვთ ღამისობლიანობა და მკერდის არეში ტკივილი. მკერდის არეში ტკივილი, დიახ. როგორ უნდა დავიცვათ თავი უკვე დაავადებული ადამიანისაგან, ქალბატონო ქეთევან? აი, ძალიან მკივნე უნდა, ძალიან საჭირო თემას შეეხეთ, ქალბატონობა. იცით რა შეასაქმა? არის თავდაცვის 1000 გზათა საშუალება და არის ესეთი მცნება სტიგმა, მოგეხსენებათ ეს სტიგმა რას ნიშნავს? რაღაცა დაღი, რომელიც სამარცხვინოა, რომელიც უნდა დამალო რაღა, რადგან არ დაგ საზოგადოება არ დაგჩაგროს ამის გამო. რაღაცა ხარისხით სტიგმა მუშაობს ტუბერკულიოზთან მიმართებაშიც და ასეთ ადამიანებს ძალიან ერიდებიან და ამის არის სოციუმიდან ამოშლიან, ეს არ არის წორე. ყველანაირ სტიგმას მოგხსენებათ, ამარცხებს ცოდნა და განათლება იმის შესახებ, თუ რას ვერიდებით და როგორ. სხვათა შორის ტუბერკულოზის გავრცელების საქმეში ყველაზე აქტუალურები არიან ის ავადმყოფები, რომლებმაც არ იციან, რომ ავადარიან და საზოგადოებაში იქცევიან ძალიან თავისუფლად და მოურიდებლად. აი, ესენი არიან უფრო საშიში და უფრო მარტივად შესაძლებელია ეს ბაქტერიები გავრცელდეს. აი, ზუსტად ეს ხალხი ამას ავრცელებს უფრო მარტივად და უფრო ხშირად ბაქტერიებს, ვიდრე ისინი, ვინც უკვე იცის თავისი დიაგნოზის შესახებ და იცის, თუ როგორ უნდა მოიქცეს ამ შემთხვევაში. ეს რაც შეეხება დაავადებული ადამიანებს, რაც შეეხება ის ადამიანები, როგორ უნდა მოიქცნენ, ვინც არ არიან გასაგებია, რომ არ შეიძლება და არ უნდა გავიყოთ ჩვენ ესეთი ადამიანები და პერიქით, როგორ უნდა მოვიქცეთ, რომ ჩვენ არ გადავიდეთ ეს დაავადებას? და შევიარაღდეთ გარკვეული ცოდნით. ესე იგი, ეს ადამიანები არიან ჩვენ გვერდზე, ჩვენი ახლობლები არიან, ჩვენთან ერთად ცხოვრობენ, გვინდა ეს, არ გვინდა, ასე იქნება და ჩვენი მხარდაჭერა და მხარშიდგომა სჭირდება ამ ადამიანებს. ანუ აუცილებელია, რომ ძარ იყოს ტუბერკულიოზით დაავადებული, ნებისმიერი არწვეთოვანი ინფექციის დროს ვიცით, განიავება არის ძალიან ეფექტური საშუალება ამ დაავადების პრევენციის საქმეში. რა თქმა უნდა, უარყოფით იცნავით, ჰაერი გადის შიგნიდან გარეთ, ისეთ იცნავით. გარდა ამისა, და აი, მნიშვნელობა აქვს, იცით, რა ტიპის კონტაქტში იმყოფებმა ავადმყოფი დაავადებულთან? აქვთ ერთი საძინებელი, უბრალოდ ერთი ოჯახის წევრები არიან თუ რა? აუცილებელი ავადმყოფს ავადმყოფს, რომელსაც აქვს ღია ფორმა, ანუ ხველისა, სიცილის, დაცემინების, ლაპარაკის დროს გამოაფრქვევს ამ ბაქტერიებს გარეთ. აი, ამ ფორმის დროს სასურველია გამოუყო ცალკე კუთხე, ცალკე ოთახი და განიავდეს მისი საცხოვრისი. მინიმუმამდე შევამციროთ ის დრო, რომელიც საჭიროა კონტაქტისათვის, ადამიანთან კონტაქტისათვის. და ეს თვითონ ტუბერკულოზთან დაავადებულმა, აი, ძალიან მნიშვნელოვანია ხველისა და დაცემინების დროს ცხვირსახოცი აიფაროს და შეშახოთ პირბადით იაროს და რამდენად გადამწყვეტია პირბადიცია? ძალიან კარგია, მაგრამ იმასაც ცოდნა უნდა, პირბადას შეცვლა უნდა დრო და დრო. და კიდევ ერთი რამ მინდა თქვა, აი, ეს ღია ფორმით დაავადებული ავადმყოფები, რომლებიც საშიში არიან ინფექციის გადაცემის თვალსაზრისით, ხო,
დაავადების მკურნალობის დაწყებიდან ორ კვირაში უკვე აღარ არიან ბაცილ გამომყოფები, გამიკეთრაშია საქმე. აი ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია იცოდეს ბევრი რამ ტუბერკულოზის შესახებ თვით დაავადებულმა და მისმა ახლობლებმა, რა თქმა უნდა მოსახლეობამაც. რა შეეხება უკვე მკურნალობის ეტაპზე რომ გადავიდეთ, აი რა მეთოდებით ხდება მკურნალობა, როგორ იკვლევთ ამ და ბაქტერიებს და შემდეგ უკვე რა ხდება აი ამ კუთხით როგორ საუბრობთ? თქვენ ბრძანეთ რომ ეს ძალიან ძველი დაავადება და ოდითგანვე ჩვენ წელთა აღრიცხვამდე სხვადასხვა ფორმებიდან ფორმებით მოვიდა ჩვენამდე, ასე ვთქვათ, 21 საუკუნემდე. ხო, ძალიან ესე სიცოცხლის უნარიანი ბაქტერია, კაცობრიობა მიფიქრა რომ პენიცილინის გამოგონებასთან ერთად აღმოფხვრილი იყო მისი პრობლემა, მაგრამ ასე არ იყო, იცვალა 1000-ჯერ ესე იგი ფერი და ეგ 21 საუკუნის გარიჟზე ახალი ძალით დააცხრა თავს, ასე რომ ვთქვათ, კაცობრიობას. ციტრაშია საქმე, ახლა ძალიან ცუდი მდგომარეობა იყო 90-იანი წლებიდან, ვინაიდან ჩამოიშალა სახელმწიფო მეთვალყურეობა ამ მიმართულებით, თითქმის აღარ ტარდებოდა და ძალიან გავრცელდა საქართველოში ეს დაავადება. შემდეგ 2005 წლიდან ამ საქმეს ხელი მოკიდა სახელმწიფომ და დღემდე ძალიან კარგად უჭირავს მართვის საშუალებები. ანუ ყველა ტუბერკულოზით დაავადებული ავადმყოფის გვერდზე სახელმწიფოა შემწეთ და დამხმარეთ. გასაგებია, ვიდრე სახელმწიფოს პროგრამებზე ვისაუბრებდით, აი იმ პროცედურებზე რომ ვისაუბროთ, მკურნალობის პროცედურებზე როგორ ხდება, ეს არის ლაბორატორიული გამკლავებიდან იწყება პირდაპირ, ანუ როგორ ხდება უკვე ქიმიის ჩარევა და როგორ მკურნალობენ და ისიც საინტერესოა ქალბატონო ქეთევან, რა პერიოდში დაავადებული ადამიანი უკვე როდესაც ექიმთან მივა, რა პერიოდში შეუძლია ის გამოჯამრთელდეს უკვე და იქცეს ასე თქვა ჯამრთელ ადამიანად? ტუბერკულოზი საფუძვლიანი ჭვი როდესაც ჩდება, მე ნუ რა თქმა უნდა ამას ადგენ პირველად ჯანდაცვის სკოლის ექიმთან, ანუ შენიუბნის ექიმთან თუ ოჯახის ექიმთან ერთად, რომელიც მიგმართავს პტიზიატრთან. ეს ყველა რაიონშია, მათ შორის ჩვენთან. პტიზიატრიულ სამსახურში მიმართვის შემდეგ პაციენტს ემსახურება სახელმწიფო სრულად უფასოდ და ძალიან ეფექტურად. მიახდება ავადმყოფის გამოკვლევა ზოგადი სიმპტომების მიხედვით და გითხარის რამდენადაც ძველია დაავადება, კვლევის მეთოდებიც ასეთივე ძველია, რაღაცა განსაკუთრებული ძალიან ახალი და თანამედროვე კვლევის მეთოდები არ არის, ჩვეულებრივი ძველი მამაპაპური რენტგენოგრაფიული გამოკვლევა ხდება და ძალიან კარგად ჩანს ამ კვლევის მეთოდით თუ რა დონეზეა დაზიანებული, ან თუ არის დაზიანებული ფრიფილტვის ქსოვილი და ხდება ნახოლის მიკროსკოპიული გამოკვლევა ამ მიკობაქტერიას. აი ამ კვლევების მიხედვით ჩვენ პტიზიატრი გვეუბნება, ვართ დაავადებული, ასე ვთქვათ, დაინფიცირებული, თუ ცრუკანგაშთან გქონდა საქმე. ამის შემდეგ დაავადებების შემთხვევაში ავადმყოფი მოხდება ამ დისპანსერულ აღრიცხვაზე და მის გვერდზე, როგორც გითხარით, სახელმწიფო ეს უფასო მკურნალობისა და კვლევის მეთოდებით არის უზრუნველყოფილი ავადმყოფი. გაჩნია ხა როგორი სიმძიმის არის, რა როგორ არის შორს წასული თუ არა ავადმყოფი, ამის მიხედვით დგინდება მკურნალობის ტაქტიკა. როდესაც დრომულად მიმართავს პაციენტი ამ პტიზიატრს და იწყება გეგმიური მკურნალობა, არის ესეთი სტანდარტული, იცით რა არის, ორგვარი არსებობს ტუბერკულოზის სენსიტიური, ანუ მგრძნობიარე ფორმა წამლებისათვის და რეზისტენტული, ანუ გამძლე ფორმები, ეს გაცილებით უარესია, თუმცა ესეც ექვემდებარება მკურნალობას ცოტა უფრო მძიმედ. ეს სენსიტიური, ასე რომ ვთქვათ, ანალური ტუბერკულოზის მკურნალობა სჭირდება 6 თვე.
ყველაზე დიდი დიდი ხანგრძლივი პერიოდი ასე ვთქვათ 6 თვე. არა, ყველაზე ყველაზე ცოტა. ყველაზე ცოტა პერიოდი, ყველაზე ხანგრძლივი პერიოდი ალბათ ხანგრძლივი პერიოდი 9 თვე და მეტიც. შესაძლებელია პორა აი უბნებთან რომ დაზიანებული უბნების ოპერაციული ამოკვეთაც იყოს საჭირო და ასე შემდეგ გააჩნია დაზიანების ხარისხი და გააჩნია რეზისტენტობის ხარისხი. ალბათ ნუ ლუბა მე კიდე მინდა გესაუბრო და ამ რეზისტენტობის შესახებ, ვინაიდან ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. დიახრა, თქმა უნდა. იცით რა შეესაქმე, ითვლება რომ ტუბერკულიოზი გაავადდებიან ესეთ რისკის ჯგუფის ადამიანები არიან, რომლებიც ადვილად ავადდებიან ამ დაავადებით, ეს არის ნუ დიაბეტით დაავადებულები, დაუშვათ დაბალი სხეულის მასის, ცუდი კვების, ნარკომანები, ალკოჰოლის მომასოციებული სოციალური ფენის ადამიანები გამიგეთ და ამ შემთხვევაში ცით როგორ არის მკურნალობა 6 თვე ხანგრძლივია, სისტემატიურია, მოითხოვს ავადყოფისაგან ნებისყოფას, ზოგჯერ ავადყოფებს ამისი ნებისყოფა არ ყოფნით და წვეტენ მკურნალობას გამიგეთ და გონიათ აი რაღაც ეს პირველი სიმპტომები რომ დაიხევს უკან ასე გონიათ რომ კარგად არიან, მაგრამ ესე არ არის. მეორე ტალღა მოდის გაცილებით უარესი, უკვე რეზისტენტული ანუ მდგრადი ფორმა, რომელიც მოიწოს უფრო მეტ დროს და საშუალებებს. გამიგეთ იმისა განკურნებისათვის, სხვათა შორის ისიც მინდა დავწინო აქვე, რომ საქართველოში ეს რეზისტენტული ფორმები ჭარბობს. დიახ, სენსიტიურ ფორმებში, რომ ახლა ჩვენ ყველანი ლომები და ვეფხვები ვართ, ეს პირველი სიმპტომები რომ გაგვივლის, გონია რომ ვაჯობებთ და ვანებებთ და ამ შემთხვევაში ხელს უწყობთ იმ რეზისტენტული შტარმების გამრავლებასა. ანუ შეიძლება ითქვას, რომ ჩვენივე დაუდევრობით ხდება ეს გავრცელება და არ არის გარემოები და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, დიახ. დიახ, გასაგებია. საინტერესოა უკვე გამოჯანმრთელებული ადამიანი როგორ უნდა მოიქცეს, იმიტომ რომ მას ჯერ კიდევ ასე ვთქვათ, იმუნიტეტი დაბალი აქვს და ძალიან ალბათ ადვილია კიდევ გახდეს ამ დაავადების მსხვერპლი, არა მსხვერპლი რა თქმა უნდა, არა უბრალოდ კიდევ დაემართოს ეს დაავადება. როგორ უნდა მოიქცეს და რა რჩევებს მისცემთ თქვენ? იცით რა შეესაქმა განკურნების, ანუ წარმატებულად დასრულებული მკურნალობის შემდეგ რაღაცა პროცენტი მართლაც ბრუნდება უკან, ანუ განმეორებით კურს საჭიროებს იმისათვის, რომ ბოლომდე აღმოიფრას ეს თავიდან დაწყებული დაავადება. ჩვეულებრივად, როგორც ყველა დაავადების დროს, მოგვიწოდებენ ექიმები, ჯანმრთელი ცხოვრების წესი არის უპირველესი, რომ დავიცვათ თავი ნებისმიერი დაავადებისაგან და მათ შორის ტუბერკულიოზისაგან. ძალიან კარგი, ჩვენი საეთერო დრო იწურება და ბოლო კითხვას დაგისვამთ. ქალბატონო ქეთევან, საინტერესოა როგორია თქვენ თუ გაქვთ რა თქმა უნდა ინფორმაცია, როგორია ტუბერკულოზით ინფიცირების მაჩვენებელი ჩვენს რეგიონში, სამცხე-ჯავახეთში და აი ჩვენთან სად არის ასე ვთქვათ გამოკვლევები, სად უნდა ჩაიტარონ, რა ხდება ამ კუთხით ახალციხეში და სამცხე-ჯავახეთში? მინდა გახაროთ, რომ დანარჩენ საქართველოსთან შედარებით სამცხე-ჯავახეთში ცუდად არ არის საქმე. არ ვიცი რა შეესაქმე, ალბათ ჩვენი მშრალი ჰაერის და ჯანმრთელი კლიმატის გამსახურება, მაგრამ ნუ ერთი ათეული შემთხვევაა ტუბერკულიოზის მთელი წლის განმავლობაში. ანუ ეს არ არის დიდი მაჩვენებელი. ეს მხოლოდ წელს თუ წინა წლები ყოველწლიურად დაახლოებით ცხრა ციფრი ასეთია, დიახ. და ამ მაჩვენებელს, ცუდი მაჩვენებელი ამ მხრივ არ აქვს. ძალიან დიდი მაჩვენებელი დაუშვათ თვით თბილისში, დასავლეთ საქართველოში. ჩვენ ამ მხრივ კარგი ხალხი ვართ. რა შეეხება ასე ვთქვათ მკურნალობას, ლაბორატორიულ კვლევას და ასე შემდეგ, ჩვენთან სად არის შესაძლებელი ვის უნდა მიმართოთ? იქ ხომ გითხარით, ესე იგი ეს უნდა მიმართოთ პირველ რიგში ეს სიმპტომები ოჯახის და შემდეგ ის მიგმართავს ფტიზიატრთან, რომელიც ჩაქრთავს ტ
tuberculosis ეროვნულ პროგრამაში, უფასო პროგრამაში, გამოგვიკლებენ, ჩაგვიტარებენ იმ გამოკვლევებს, რომელიც საჭირო სტარტისათვის, ეს არის კონკრეტის ფილტვების რენტგენოლოგიური გამოკვლევა და ეს არის ნახველის ბაქტერიოლოგიური გამოკვლევა. ამის მიხედვით და შეიძლება ჩაიტარო ნებისმიერ საავადმყოფოში. არა, ნებისმიერ საავადმყოფოში არ არის უმეტეს სამცხეს ბაზაზე არსებობს კაბინეტი, ესე ტუბერკულოზა კაბინეტი, ნინომერაბიშვილი, ჩვენი ფტიზიატრი, ბევრი წელია მსახურება რეგიონს და აკეთებს ამ საქმეს. ძალიან კარგი. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ქეთევა საინტერესო საუბრისათვის. ბევრი საინტერესო სიახლე და რჩევები მოისმინა ჩვენ მსმენელმა და მაყურებელმა დარწმუნებული ვარ, რაც გამოადგება და ზამთრის პერიოდში გაციებისასაც ძალიან არ შეეშინდებათ. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის, მადლობა საინტერესო რჩევებისათვის. მე კი ჩვენ მსმენელსა და მაყურებელს შევახსენებ, ჩვენ დღეს ჩვენ ტუბერკულოზზე საუბრობ დით. ჩვენი გადაცემის სტუმარი კი ქეთევან ჯენჭველაძე იყო, ახალციხე საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის ექიმი. ჩვენ მომავალ ხუთშაბათში შევხვდებით ერთმანეთს ახალი თემით და ახალ სტუმართან ერთად. ნახვამდის.